მამაო, რაღაც მინდა კითხო. კითხე. რატოა მამაო, რომ ღმერთი ზოგიერთს ყველაფერს აძლევს და ზოგს საერთოდ არაფერს? ვიტო, შენ ახალგაზრდა კი ხარ, მაგრამ მთლად ისეთი ახალგაზრდაც არ ხარ, ამას რო ვერ მიხვდი. არაფერი არ ხდება ქვეყანაზე ისე, უბრალოდ. ყველაფერს აქვს მისი დანიშნულება, მისი დრო და მისი ადგილი აქვს ყველაფერს, გამიგე? რო ამბობ, ღმერთმა არაფერი არ მომცაო, პირიქით შეხედე. შესაძლებლობა მოგცა. ის გაჭირვება განახა, რომ დაფასება ისწავლო, გამიგე? შრომის ფასი რომ ისწავლო. ყოველი გათენება, ყოველი ჩასუნთქვა უკვე ღვთის წყალობაა. მაგი ფული და მაგარი მანქანები არაფერი არა. მაგი რო გყავდეს, ორ დღეში მოგვბეზდება. ორ დღეში როგორ უნდა მომბეზდეს ფერარი, მამაო? მოგვბეზდება, დამიჯერე.